Sagam Shudobisa, დღეს ორ შაბათია და რუსთავი ორის ღამის ეთერშია გადაცემა Sport Time, რომელსაც წარმოგვიდგენ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. დღეს ძალიან სასიამოვნო თემაზე ვისაუბრებ ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილში. 3 მაისს ქალაქ ფრანკფურტში ჩატარდა ევროპის ძლევოსნობის ფედერაციის კონგრესი, სადაც მართლაც ისტორიული გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ვინაიდან ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი ძლევოსნობაში პირველად ჩატარდება და ამ ტურნირის მასპინძლობის უფლება მოიპოვა თბილისმა. სწორედ აი ამ თემაზე ვისაუბრებთ, ძნელია გადააფასო ამ ფაქტის ისტორიული მნიშვნელობა. დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრებს წარმოგიდგენთ საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე აკაკი ლუდია, საქართველოს ძლევოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი, თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე ალექსი ახვლედიანი და საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის გენერალური მდივანი ემზარ ზენაიშვილი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. კიდევ ერთხელ მოგვეცა საბაბი, რომ სიამაყით შევიკრიბოთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ზნელია მართლაც ვერ მიხვდეს ადამიანის მნიშვნელობას იმისა, რაც მოხდა 3 მაისს და მეტად პატრონიალი იყო, ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე, ვის მოუგეთ, რაში მოუგეთ ბრძოლა ამა თუ იმ ტურნირის მასპინძლობისთვის და ამჯერად ისეთ ქვეყანა დამარცხდა, ასე ვთქვათ, ძალებში, რა თქმა უნდა, როგორიც არის იტალია. რა ვიცი, მოგიყევით დეტალები ალბათ, როგორ მოხერხთ ამ გადაწყვეტილების მიღება. მოგესალმებით, მიმესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, მინდა პირველ რიგში აღვნიშნო ორი სიტყვი თქვა, თუ რაზეა უფრო დეტალურად საუბარი. გასული წლის თებერვლის თვეში სხვა დანარჩენ 6 ქვეყანასთან ერთად საქართველოს შეიტანა განაცხადი. იცით, რომ ყოველთვის ტრადიციულად ტარდებოდა 18 წლამდე ასაკში ევროპის ჩემპიონატი, 23 წლამდე ასაკში და 2 წლის წინ ევროპის ფედერაცია მიიღო გადაწყვეტილება, რომ ახალგაზრდულ ან 20 წლამდე ასაკში ჩატარებულიყო ევროპის ჩემპიონატი. და აქ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ საკმაოდ დიდი დატვირთვა ჰქონდა იმ კუთხით, რომ სწორედ პირველად ტარდება და ეს პირველი მასპინძელი ქვეყანა შევა ისტორიაში, როგორც პირველი ჩატარებელი და ფაქტობრივად ყოველწლიურად უკვე იქნება მოხსენიება იმის, რომ პირველად საქართველოში ჩატარდა და ახლა უნდა სხვადასხვა ქვეყანაში. ტელემაყურებელმა რომ დეტალურად გაიგოს, ფაქტობრივად ეს არის 2015 წლის ოლიმპიური ფესტივალის შემდეგ ყველაზე დიდი ღონისძიება, ყველაზე ფართომასშტაბური ღონისძიება, რომელიც ჩატარდება საქართველოში. ჩვენ მეროდებით 1200-1300 სტუმარს, ასევე 700-800-მდე ოფიციალურ პირს, ნუ სადღაც 2000 ადამიანამდე. ამის გარდა უნდა აღინიშნოს, რომ როგორც თქვენ ზარეთ, იმა ეს არის ისტორიული ფაქტი, რომ პირველად ჩატარდება. ამის გარდა უნდა აღინიშნოს ის, რომ აღორიზება სრულად აფინანსებს ევროპის ძლევოსნობის ფედერაცია და დაახლოებით ბიუჯეტი არის 2 მილიონამდე ევრო, რომელიც შემოვა ქვეყანაში და არაერთხელ გვისაუბრია და მოხმარდება ზუსტად იმ სეგმენტს, რომელიც აუცილებელია ქვეყნის განვითარებისთვის მცირე და საშუალო ბიზნესს. ეს არის ფიქსირებული თანხა, ფიქსირებული თანხის გარდა, რა თქმა უნდა, იქნებიან კოტის ზემო სპორტსმენები და ეს კიდევ დამატებითი შემოსავალია ჩვენი ქვეყნისთვის. დაბას თუ კიდევ მიუმატებთ, თქვა თითოეული ჩამოსული რა თანხას დახარჯავს, ვიხვდებით რა მასშტაბებზეა საუბარი და იგივე რა ფინანსური ეფექტი შეიძლება ფინანსურ ეფექტს მოიტანს აღნიშნული ჩემპიონატი. ამას უნდა დავუბადოთ კიდევ ის ფაქტი, რომ ეს ტარდება 2016 წლის ივლისის თვეში და ფაქტიურად ჩვენი ჩემპიონატი იქნება რიოსთვის, იცით რომ 30 ივლისს უკვე იხურება სალიცენზიო პერიოდი და რიოსთვის ევროპაში საბოლოო სალიცენზიო შეჯიბრი. და აი ახლა აი ამ ყველაფერს თუ გავაერთიანებთ, მივხვდებით რა ხდება მნიშვნელობაა. ზუსტად მაგრამ ბევრი ადამიანი შეხვდა რა ხდება ჩვენ ქვეყანაში, რომ ცოტა უკვირს კიდევაც ბევრს, იმიტომ რომ მართლა რაღაცა კონტექსტთან ამოგლეჯილი არის რა, მოდი პირდაპირ დავარქვა. ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია, რომ 2015 აი 2015-ის ოლიმპიური ფესტივალი მსგავს დატვირთვას მისცემდა ჩვენს ქვეყანას. რა ჩაგვიტარებია, მოდი და უკვე ესეთი ამბავია. ყოველ შემთხვევაში იცით, რომ მზადების პროცესი ისე მიმდინარეობს, რომ ყველა აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ უმაღლეს დონეზე ჩატარდება. მე დავასრულებ, თუ შეიძლება, ესე იგი 7 ქვეყნიდან ოქტომბრის თვეში პირველი ინსპექტირების შემდგომ დავრჩით 3 ქვეყანა: საქართველო, იტალია და სლოვაკეთი. შემდგომ უკვე მარტის თვეში მეორე ინსპექტირებისა სლოვაკეთი გამოკვაკლდა, დავრჩით საქართველო და იტალია და სწორედ გუშინ მიღებული იქნა გადაწყვეტილება
და რაღაც დიდი ოპერაციებით მოიგეთ 12 12 ხმით ხუთის წინააღმდეგ მოიპოვა ეს უფლება. ალბათ არაჩენ დეტალებზე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ, რომელსაც მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ოლიმპიურ კომიტეტს, დიდი მადლობა სპორტის სამინისტროს, საკმაოდ ესეთი ძიმე დელეგაცია ვიყავით, შეიძლება ასე ითქვას, და აი ამ მხარდაჭერამ, აი ამ ერთ მუშტად შეკრულმა გუნდმა დაანახა და კიდევ ერთხელ დაარწმუნა ევროპის მძლეოსნობის ფედერაცია, რომ ჩვენ ამას შევძლებდით და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კიდევ ერთხელ ოლიმპიურ კომიტეტს, სპორტის სამინისტროს. სიამოვნებით მოგისმენთ ორივეს, ბატონ ვაკა. პასუხისგებლობაც დიდია იმ ყველაფერთან ერთად, რომ საამაყო ეს რაც გამოხდა. რა თქმა უნდა, ძალიან საამაყო, ძალიან საპასუხისგებლო. პირველ რიგში მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ალეკოს და მძლეოსნობის ფედერაციას, რომ ასე ვთქვათ, მე გავხდი თანამოზიარე და თანამონაწილე იმ პროცესისა, ძნელია ემოციის გარეშე ისაუბრო ამ საკითხზე. წეღან აღინიშნა, რომ უპირატესობა დიდი იყო 12-5, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ იქ ბოლო მომენტამდე არაფერი ცნობილი არ იყო. ეს არის ურთულესი პროცესი, მედიოდა მოლაპარაკების პროცედურა და ჩვენ სიხარულს საზღვარი არ ქონდა, როდესაც გამოგვიძახეს და ევროპის ფედერაციის მძლეოსნობის ფედერაციის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ჩვენ მოვდივართ საქართველოში. აი ამ სიტყვებით მოგვილოცა, ასე ვთქვათ, ამ ღონისძიების ჩატარების უფლებაში გამარჯვების მოპოვება. რაც ეხება თვითონ სპორტული კუთხით, ბუნებრივია, რომ ეს არის ძალიან დიდი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნისთვის, პრიორიტეტი იმ თვალსაზრისით, რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი უნდა ჩაერთოს, მეტი ახალგაზრდობა უნდა ჩაერთოს სპორტის ამ სახეობაში, ვინაიდან გარდა იმისა, რომ სპორტის ეს სახეობა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულია და სპორტის დედუფლად არის ცნობილი, ასევე უნდა ვთქვა, რომ ეს არის ბაზისი ყველა სხვა სპორტის სახეობისა და მე ისევ მადლობით მინდა დავასრულო, რომ კეთდება ძალიან დიდი საქმე, რისთვისაც ყველანი ერთად ვიხსვით, რათა მომავალი უკეთესი და უკეთესი იყოს. ვადონებ თვალყურს. ბატონ ალეკო, მახსოვს ერთ-ერთი წინა დახოდრა, ცოტა იჩხუბასავით, რა უხერხულად იგზნო თავს, ხა იმსახურებს ალბათ. ესე არა, ემოციები ვერ დამალეს ჩვენ. ხო, რა თქმა უნდა, მეტყვი, ხა ძელი აქ აღიქვა ის, რაც იქ მოხდა რეალურად, ხო, ცოტა ბატონებზე ამ ხელა გამოსვლილება გაქვთ და თქვენი ემოციებიც მაინტერესებს. ელოდი თუ არა ესეთ გამარჯვებას თქვა და რამ განაპირობა ეს ყველაფერი? მოდით ესეც თუ შეიძლება რომ გითხრათ. მოგესალმებით. დიდი გამარჯობა, მე მინდა ძლიერსობის სამყაროს ყველა თაობის ძლიერსობას მიულოცო ეს წარმატება, მიულოცო ფედერაციას, ფედერაციის იქვის მუშაობს ყველას და განსაკუთრებით პრეზიდენტს. რამე თუ ასეთი გადაწყვეტილებების მიღების დროს ძალიან დიდია მაღალი დოზით მუშაობს პირველი ფაქტორი, პრეზიდენტის პირველი ხელმძღვანელის ამ სახეობის. ასე რომ უნდა 2-3 წელიწადში ქართულმა ძლიერსობამ ავტორიტეტი ევროპაში მიიღო ასეთ მაღალი და ეს ჭიდილი, იტალიასთან ჭიდილი, ეს უბრალო არ არის მოგახსნათ, თითქოს და ერთჩაკედვით წინასწარ წაგებულ პოზიციაში გამოდიოდით. მე მინდა გითხრათ იმის თაობაზე, რომ ეს რამდენი ეტაპიანი იყო ეს გამარჯობა და გზა ამ გამარჯობამდე. პირველ რიგში გარგული სითამამე და იყო განაცხადა გაკეთებას თავის დროზე. მე მართალი გითხრათ, ცოტა პესიმიზმად ვიყავ განწყობილი, მაგრამ როგორც ჩანს, ჩემი პესიმიზმი აღმოჩნდა მცდარი და ძალიან სასიამოვნო არის. მეორე ეტაპი ეს იყო მხარდაჭერის მოპოვა ქვეყნიში ინგლის სამთავრობო დონეზე, სპორტის მართვის სტრუქტურების დონეზე და რამსავარია სპორტული სამყაროს დონეზე, მძლეოსნობის დონეზე. მესამე რამსავარია, მოგახსენებათ, რომ აუცილებელი იყო მიზანმიმართული კონკრეტული მუშობა ყველა იმ ადამიანთან, რომლებიც იღებს გადაწყვეტილებას. ესე 17 კაცი არის. და რა ხალხი ახლა ესენი: გერმანია, იტალია, საფრანგეთი, ირლანდია, შვეცია, შვეიცარია, ეს არა დაუშვათ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნა, ეგ არის სერიოზული ხალხი, რომელსაც საკუთარი ესე კონსერვატული მიდგომა აქვს. აკეთებს და მათ ესე თავისთავად აჯობებს, მასე მგონი, აჯობებს თავისთავად, გადაალეგეს ყველაფერი და აი საქართველოს ეს მესამე მეოთხე და რამსავარია იმ სამ რიცხვში შაბა დღეს ეს იყო, რომ მიგვეტანა ყველაფერი ესა აი ამ საბჭოს წევრებამდე და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გაკეთდა ეს ყველაფერი, იყო ძალიან საინტერესო, შინაარსობრივი დატვირთული
პრეზენტაცია, იყო ძალიან კარგი, ეფექტური, ძალიან ეფექტური, აი თქვა ეფექტური საიმიჯო კლიპი და ვიზუალური მხარე დელეგაცია ძალიან კარგი იყო, ძალიან კარგი იყო ბეჭდური პროდუქცია, მხარდაჭერებით და მე განაპირობა ყველაფერი ეს აი ერთობლიობა, მაგრამ კიდევ ვიმეორე, ეს იყო მაინც ორი პრეზიდენტის ჭიდილი, აი ამ ბოლო ეტაპზე. და აი ამ ჭიდილში ნდობის ფაქტორის და მაღალი დღეს ქართული სპორტის სადმე და პირველ რიგში რა თქმა უნდა ამ ჩვენ სპორტს ვაიგებ ძლიერთობასთან, რომ ეს გაწოლი იქნება მიღებული და მე კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ყველას ეს დიდი გამარჯობა. და კიდევ ერთია, როგორც ჩანს გადაილახა ის აი ამ სტრუქტურებში, ევროპულ და საერთაშორისო სტრუქტურებში, რომ აი უნდობა რომ შეუძლია საქართველოს გააკეთოს, მაინც მოგეხსენება საქართველო არა დაუშვა. და ერთი ინფორმაცია ასეთი. გასულ წელს ერთ-ერთმა შვეიცარიულმა კლუბის ცენტრმა დადო ასეთი კლუბის შედეგები. უკანასკნელი 100 წლის მანძილზე ჩამონათვალი იყო გაკეთებული იმ ქვეყნების სოფლის ქვეყნებისა, რა სიხშირით ღებულობდა ისინი მაღალი რანგის შეჯიბრებებს. რა სიხშირით. ესე იგი 100 წლის მანძილზე სულ შევიდა ამ კრიტერიუმში 53 ქვეყანა, 205 ქვეყანა სოფლიოში და ბუნებრივია საქართველო არც იქნებოდა ასე ყოფილიყო გასაგებია და იტალია არის აი ამ 53-ში პირველ ხუთეულში, ევროპაში მეორე არის. აი ჩვენ ამ ქვეყანას ვიტყვიანთ დავდეთ ბეჭებზე მაბადეს გამოთქვათ და ისე უხერხული გამოთქვათ მაგრამ ასეთი არის აი ესე მდგომარეობა რომ ჩვენთან და მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი გამარჯობა ძალიან ბატონო სითავხედი ახსენეთ სპორტში ყოველთვის კარგია სითამამე ვთქვი მაგრამ არა სითავხედი მე გადავაკეთე სითავხედი ხო სპორტში ეს ყოველთვის მისაღებია რისკი რა თქმა უნდა იყო მაგრამ პირადურ თერთოებს ახსენე და ბატონო რა პირადურ რაკენით რა გააკეთეთ? მხოლოდ პირადური ერთობა რო არ ეყოფა, ესეც უკვე ხაზგასმული ხაზგასმით რა თქმა უნდა. რა რამდენად ეხა მე მაგალითად სლოვაკეთისა ესე ამოგდებაც თქვა, ხო არც ეგ არ იქნებოდა. არ არის მარტივი საქმე, ხელწამოსაკრავი ქვეყანა სლოვაკეთიც არ არის, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ძმა. იქ ნუ რა თქმა უნდა იყო დიდი ნერვიულობა, ყველასი ერთად აბსოლუტურად და აღნიშნულ კონგრესზე იქნებოდა ორი საკითხი. პირველ საკითხად გადიოდა 2017 წლის ზამთრის ევროპის ჩემპიონატი, სადაც კონკურენტები იყვნენ თურქეთი, პოლონეთი და სერბეთი. და წინა დღეს ფაქტობრივად, ოდესაც ვიყავით შეკრებილი და ვიხილავდით რა, როგორ რანაირად, ისე იყო, რომ ყველა ღრმად იყო დარწმუნებული, რომ მოიგებდა თურქეთი და ნუ ჩვენც მათ შორის, რა თქმა უნდა. და ფაქტობრივად სანამ ჩვენ დავიწყედით ჩვენს პრეზენტაციას, დაახლოებით 40 წუთით ადრე დასრულდა კენჭის ყრა და თურქეთი დამარცხდა და გამარჯვა ეს ჩატარების უფლება მოიპოვა სერბეთმა, რამაც შეიძლება ითქვას კიდევ უფრო შეგვაშინა, იმიტომ რომ ეს უკვე რაღაც რეგიონის მიმართ გასაგებია. ანუ რაღაც ალოგიკური ვიტი ხო ხო თქვა მაგრამ როდესაც შევდიოდით უკვე პირველი პრეზენტაცია უკვე ჩვენ ბლოკში გააკეთა იტალია, სამწუხაროდ ის რაღაც არასპორტულად მოხდა რომ შეოდესაც შევდიოდით გარკვეული ეს ვიმილი და ცინიზმიც ახდა, იმიტომ რომ იტალიისთვის ეს იყო პირველი დამარცხება, თუ საერთოდ რაიმე განაცხადი გაუკეთებია და ესეთი ის იყო რა გაცილება, რომ აი თქვენს რატო როგორ და რა არ საერთოდ როგორ ის გამოცხადებისას მინდა გითხრათ, რომ ნუ ყველა სახტა დარჩა. სამწუხაროდ არც მოგვილოცეს იმდენად გაოცდნენ და არ ველოდნენ ამას. მაგრამ იქ იყო ეს ვზივართ ამ პრეზენტაციის პროცესში და გვერდით ვიზის ჩვენი თანამშრომელი, რომელსაც კომპიუტერებით მიყავს პრეზენტაცია. გავხედე და აი რამ ხელა იყო ღელბოთ ამ გოგონას ხელი უკანკალებს. რა გჭირს ვერ ვაჩერებო რა. ო, ნუ გასაგებია. მე ვიხტირო ფაქტობრივად ყველა მაგ დღეში ვიყავით და ფაქტობრივად უკვე როდესაც შევედით უკვე კენჭის ყრა დასრულდა. მე როგორც ეკითხეთ, ვერამერ გაიგო, ისე გამოცხადა საქართველოს. ვერაც ემოციების და იმის ქვეშ ვიყავით და რა ვიცი, საკმაოდ საქებარი სიტყვები ითქვა თვითონ იქ, ითქვა ის, რომ თქვა რამხელა მხარდაჭერა აქვს საქართველოს ლოსტობის ფედერაციას, ითქვა თქვა რა პროგრესით მიდის განვითარება იქნება ეს ინფრასტრუქტურის, თქვა იგივე გამოცდილების კუთხით იცით, რომ სულ თვენა ხევარში ჩვენ უნდა ასევე პირველი ევროპული ტურნირი გამართოთ საქართველოში, ეს მესამე ლიგის 2015-16 და ნუ ამ ყველაფერს ნაზავმა ალბათ გადაწყვიტა ის, რომ არჩევანი სწორედ ჩვენზე გაკეთდა და მე მინდა აბსოლუტურად ყველას, ჩვენს მხარდაჭერს, ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენ თავაზე არაერთხელ გვისაუბრია და ყველას დიდი მადლობა გადაუხადო ალბათ აი ამ ერთობამ, ალბათ კი არა დარწმუნებული, ამ აი ამ ერთობამ უფრო მეღებია გადაწყვეტილება და ასე რომ მექსიკამ
ჩემოდი აღმოჩნდა ჯანსაღი ამბიცია. გამყარებული საქმეების და დოპის მაგალითად. საბედნიეროდ სპორტში აბსოლუტურად მისაღებია ესეთი რამე. აუცილებელი საქმე. აი ხა ჩვენ ვისაუბრეთ, ეს ძალიან სერიოზული სპორტული ფორუმია, რომელიც სახელმწიფო და ფედერაციამ ერთად უნდა გააკეთონ და რა ვიცი როგორ გესახება თქვათ. ბევრი რამე კი უკვე გაკეთებული იქნება 2015 წყალობით, ოტომალიკო, ხო? მაგრამ ალბათ უფრო გარეთაც უნდა გავიდეს, ხო? თქვენ მაქვს მთელი ქვეყანა უნდა მოიცვას და რა მოთხოვნებია თქვენ როგორ აპირებთ ჩართვას თქვათ ბატონო აკა ამ ყველაფერში პირადად? როგორც ბატონო მალეკო აღნიშნა, გარკვეულ წილად დიდი სამუშაოები ჩატარებულია და ასევე ევროპის ფედერაციიდან არის ძალიან დიდი დახმარება. მაგრამ რა თქმა უნდა, სახელმწიფო მასში ჩაერთვება, ეს არის ჩვენი ნომერ პირველი პრიორიტეტი. ალბათ ეს სამუშაო პროცესი დაიწყება ახლა და თითოეულ დეტალზე იქნება შეჯერება, შეთანხმება პოზიციებისა, ყოველდღიური მუშაობის პროცესი იმისთვის, რათა ეს ნდობა, რომელიც ევროპის ფედერაციამ ჩვენ გამოგვიცხადა, აუცილებლად გავამართლოთ და მინდა ვთქვა, რომ ეს ტენდენცია, რაც ხდება 14, 15, 16, ალბათ არის გარკვეული პერიოდი იმისთვის, რომ მოხდეს გარდატეხა ევროპის სპორტის გეოგრაფიის თვალსაზრისით და ისეთ ქვეყნებს, როგორც არის საქართველო, როგორც არის სლოვენია, მიეცეს შანსი იმისთვის, რომ მათაც, ასე ვთქვათ, დაანახონ ევროპას და მსოფლიოს, თუ რა შეგვიძლია ჩვენ. და ამ ყველაფერში ძალიან კარგად ჯდება სუპერთასი 2015 წლის. აი ჩამოთვალეთ, წარმოიდგინეთ. 2014-ში ევროპის გუნდური ჩემპიონატი, 15-ში ოლიმპიური ფესტივალი და სულ რაღაც ორ კვირაში გადაბა სუპერთასის. 16-ში ისევ 50-ვე ქვეყანა თბილისია და პირდაპირ ეთერში გადაიცემა, ვთქვათ, ისევ ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი ძლევოსნობაში, 2017-ში უკვე რაც გვაქვს მოპოვებული, 2017-ში ხელბურთში მსოფლიო ახალგაზრდული ჩემპიონატი და შეიძლება ევროპის ჩემპიონატი წყალბურთში. წელში წყალბურთში ფარიკაობა. ფარიკაობაში და ასე. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ სპორტული სამყარო და სპორტული გუნდი საკმაოდ მობილიზებულია იმისთვის, რომ ყველაფერი გავაკეთოთ ჩვენი ქვეყნის იმიჯის ასამაღლებლად და რაც შეიძლება მეტ ადამიანს მოგეხსენებათ. გავსი ღონისძიებები არის იდეალური საშუალება იმის, რომ ვაჩვენოთ, გავაცნოთ ევროპას, ჩვენი ქვეყანა ევროპას და მსოფლიოს და ამისათვის კარგია, რომ ერთ მუშტად შეკრულია სპორტული სამყარო, სპორტული სამყაროს ხელმძღვანელი რგოლები ყველა გვერდში გვიდგას და რა ვიცი, ჩვენც რა თქმა უნდა არ დავიშურებთ ძალღონს, რომ ეს ყველაფერი. ახლა ერთ სიტყვა უნდა ვახსოვრო, რომელსაც თავიდან ძალიან გვეშინოდა, ახლა აღარ გვეშინა ეს ინფრასტრუქტურა. მანდ უკვე სხვა მოთხოვნებიც იქნება ალბათ, ხო, კიდე რაღაცა უნდა დაემატოს. თუ ისევ არსებული რესურსი ჩატარდება ყველაფერი. ფაქტიურად ძიმე ჩვენ იცით, რომ 2015 წლის ეგიდით ვაკეთებთ იმ სტანდარტებით, სადაც შეიძლება ჩატარდეს ნებისმიერი ღონისძიება ნებისმიერ ცხრა სახეობაში. ძალიან კარგი. ეს სასიამოვნოა, ეს ფაქტი მოხდა. კიდევ ერთხელ მინდა ყველას მოგილოცოთ, დიდი მადლობაც მოგახსენოთ იმისთვის, რაც გააკეთეთ ყველამ და იმისთვის, რომ მოგზავნით დღეს ჩვენთან სტუდიაში. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი რაც შეეხება, ჩვენი საამაყო ჯუდოისტები იქნებიან ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. სულ პოზიტივზე ვართ აწყობილები და რაც ძალიან კარგი, ალბათ ჩვენ ტელემაყურებელსაც ეს სიამოვნებს. დაგველოდეთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. თქვენ კვლავ უყურებთ Sport Times და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში დიდი სიამოვნებით მასპინძლობთ ჩვენს ჯუდოისტებს, რომელთაც კიდევ ერთხელ გაგვახარეს და დაადასტურეს, რომ ისინი არიან მსოფლიოში საუკეთესო. მე მაინც ესე ვიტყოდი, შეიძლება გადაჭარბებული იყოს ჩემი შეფასება, მაგრამ ესეა ნამდვილად. საქართველოს ჯუდოისტთა ნაკრები 2014 წლის ევროპის ჩემპიონია. ყოველგვარი ზედმეტი შესვლის გარეშე კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ჩვენს ერთმომზადებული რეპორტაჟით, თუ როგორ მოახერხეს ჩვენებმა ოქროს მედლების აღება. საქართველოს ჰიმნი საფრანგეთის მონპელიეში საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების საპატივცემოდ აჟღერდა. ევროპის ჩემპიონატი ტრადიციულად გუნდური პირველობით დასრულდა და
ტრადიცია უკვე მესამეთ არ ირღვევა ქართულმა სპორტსმენებმა, ამჯერადაც ფინალში რუსეთი დაამარცხეს. მესამეთ სედიზეთ ხვდებით ევროპის ჩემპიონები და სიმბოლურია თუ ემთხვევა, ყოველ შემთხვევაში რუსებს უგებთ სამივეჯერ ფინალში. ბუნებრივია ძალიან გახალებული ვარ, გახალებული ვარ იმ მიდგომით, რომელიც სპორტსმენებს აკავშირებს ზოგადად ამ სპორტის სამსახეობასთან, ცნელების დამოკიდებულებით, გვერდში დგომით და მე ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ გაცილებით უფრო მეტ შედეგს მივაღწევთ ხელოვნებაში მსოფლიოს და ოლიმპიური ჩემპიონატები. ფინალური დაპირისპირება საქართველოს ნაკრებისთვის ცუდად დაიწყო. რუსეთი 1-0 დაწინაურდა, თუმცა ამის შემდეგ ქართველებმა ზედიზედ 4 შეხვედრის მოგება შეძლეს და მეტოქე 4-1 დაამარცხეს. გადამწყვეტი და ოქროს ქულა ნაკრებს ვარლამ ლიპარტელიანმა მოუტანა. ბიჭებმა ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ შეგვინარჩუნებინა ეს ტიტული, მოგეხსენებათ ზედიზედ მესამედ გავხდით ევროპის ჩემპიონი. ჩემპიონები გუნდურ შეხვედრაში, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი წარმატებაა, მინდა მივლოცო ყველას, ყველა გულშემატკივარს, ყველა ქართველს და ვისურვებდი, რომ მომავალშიც გაგრძელებულიყო ესეთი წარმატებები. და ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ ეს ტიტული და კიდევ ერთ არაერთხელ გავახაროთ ქართული გულშემატკივარი. ევროპის ძიუდოს კავშირმა გალა დაჯილდოებაზე, რომელიც ტურნირის პარალელურად გაიმართა, სხვადასხვა ნომინაციაში 2013 წლის საუკეთესოები გამოავლინა და ქართველები აქაც გამორჩეულ ადგილზე აღმოჩნდნენ. საუკეთესო მწვრთნელად ირაკლი უზნაძე დასახელდა. ახალგაზრდა ძიუდოისტთა შორის კი საუკეთესოდ ბექა ღვინიაშვილი აღიარეს. ავთანდილ ჭრიკიშვილის გდება ევროპის ჩემპიონატის ინდივიდუალურ პროგრამაში, რომელმაც ჭრიკიშვილს ოქროს მედალი მოუტანა ევროპის ჩემპიონატის საუკეთესო ილეთად აღიარეს. ყველანაირად ვემზადები, მაქსიმუმს დებ ყველაფერში, რომ დიდებშიც წარმატებული სპორტსმენი ვიყო. რაც შეეხება საფრანგეთში დაჯილდოებაზე გამომიძახეს, ახლა ხანს მეც არ ვიცოდი ნამდვილად რისთვის მივდიოდი, რომ ჩავედი, ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული იყო, რომ ახალგაზრდებში ევროპის საუკეთესო სპორტსმენად დამასახელეს. თბილისში დაბრუნების შემდეგ კი ევროპის ჩემპიონებმა საკუთარი უცნაური პრობლემის შესახებ განაცხადეს. ნაკრებს მოსამზადებელი და სავარჯიშო პირობები არ გააჩნია. ამ მიზეზის გამო თბილისში მოსამზადებელ შეკრებას ვერც ევროპული ნაკრებები ახერხებენ, რაც ქართული ძიუდოისტვის დამატებით შემოსავლად იქცევა. დღესდღეობით ახლა წავალთ ჩვენ ანხვალე და სადუნაი ვორდიშოთ, მაგის ფიქრობთ ჩვენ? არ ვიცი ვის მოთხოვა ეს, უბრალოდ იმიტომ რომ აქედან გამომდინარე ჩემი ვალდებულება ის არის, რომ მე ვივორდიშო და ვაჩვენო შედეგი, ხო? არ ვიცი ეს ფედერაციის ბრალია, ეს სამინისტროს ბრალია. მაქსიმალურად შევეცდებით იმ პრობლემების აღმოფხვრას, რომელიც არის დაკავშირებული სავარჯიშო პროცესთან. ვიცით მოგახსენებათ, რომ ძიუდოს სავარჯიშო კომპლექსი ეხლა რემონტის ქვეშ არის და მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები 2015 წლის ოლიმპიე ახალგაზრდული ოლიმპიადისთვის. ჩვენ შევეცდებით, რომ ძიუდოისტებს არანაირი შეფერხება და ვარჯიშის პროცესში რაიმე ხელი შემშლელი კონდეთ, ამიტომ ჩვენ აქტიურად ჩავერთვეთ ამ სიტუაციაში უახლოეს დღეების განმავლობაში, გადაწყდება თუ სადუნაი ვარჯიშონ ძიუდოისტებმა. ქართველი ძიუდოისტები მზადებას მსოფლიო ჩემპიონატისთვის უკვე შეუდგნენ. მსოფლიო ჩემპიონატს რუსეთის ქალაქი ჩელიაბინსკი უმასპინძლებს და გუნდურ პირველობაში სავარაუდოდ რუსეთ საქართველოს დაპირისპირება იქაც გაგრძელდება. გავიხსენეთ კიდევ ერთხელ, გაგრძელდება რა თქმა უნდა რუსეთის და საქართველოს ძიუდოისტთა დაპირისპირება და მათ აქვთ რაღაცა სტიმული და ნიშა, რომ მოვიდნენ ჩვენ დონეზე, რა ძალიან კარგია. აქ მხოლოდ რუსებზე აქცენტს მე არ გავაკეთებ. მსოფლიოს უძლიერესი ძიუდოისტებს სამარცხებენ ქართველი ძიუდოისტები. განსაკუთრებით სასახარულო ფინალში რა თქმა უნდა და რუსეთთან მოგებას თავის ხიბლი აქვს. სტუმრებს წარმოგიდგენთ ეროვნული ნაკრების მთავარი მსვლელი ირაკლი უზნაძე და ევროპის ჩემპიონები ვარლამ ლიპარტელიანი და ავთანდილ ჭრიკიშვილი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზნდით სტუდიაში და ყოველთვის სასიამოვნო ხომ ეს თემებზე საუბარით. თუმცა პატარა პრობლემასაც, პატარა კი არა, სერიოზულ პრობლემასაც შევეხებით ალბათ. ოღონდ გადაცემის მეორე ნაწილში რაც შეეხება ინფრასტრუქტურას და დარბაზს და ბაზას და ასე შემდეგ. ჯერ შევაფასოთ თვითონ ჩემპიონატი. ადვილი ერთ შეხედვით ამის შეფასება. ყველა მიჩეულია, ჩავდივართ, უგებთ რუსებს, მოვდივართ, ჩემპიონები ხდები და ასე შემდეგ. ამის უკან ბევრი რამ დგას და თვითონ თქვენი შეფასება და დასრულებული ტურნირის. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. სასიხარულოა ფორმატად, რომ ჩვენი გამარჯობა ასე ფართო მასშტაბებით შეხვდება ტელევიზიის გვერდზე დგომა. დღეისათვის ნიშნავს იმას, რომ ხელშეუწყობს ძიუდოს კიდევ უფრო პოპულარიზაციას. ეს კიდევ მომავალში იმის საწინდარია, რომ კიდევ უფრო ბევრი ისეთი წარმატებული სპორტსმენი გვეყოლება, როგორც არის ლიპარტელიანი,
ჭრიკიშვილი, შავდათოაშვილი და რაც საბოლოოდ ჩვენი ქვეყნის სიძლიერეზე აისახება. ახლა კონკრეტულად რაც შეეხება შეჯიბს, რა თქმა უნდა, საერთო გამოსვლით კმაყოფილი ვართ ყველა. დიდი წარმატება იყო, რომ მოგეხსენებათ ამ დონის ტურნირზე. ორი ოქრო და ორი ვერცხლი საკმაოდ დიდი წარმატებაა და თუ დავუმატებთ ამას გუნდურ პირველობაში გამარჯვებასაც, ძალიან ბევრი ქვეყანას ენატრება ამ დონის წარმატება, მაგრამ ჩვენ მოგვიჭემა ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ დაეხარებინა ქალთათული გულშემატკივარი და საქართველოს დროშა მაღლა ეწია. რაც შეეხება გუნდურ შეჯიბრებას, გუნდურ შეჯიბრებაში მართლაც რომ ფავორიტებად ვიყავით წარმოდგენილი, წილისხრამ ისეთ წილისხრა გვარგუნა, რომ ფაქტიურად ორი ფინალის ჭიდაობა მოგვიწია. ყველაზე დაძაბული შეხვედრა გამოვიდა ნახევარფინალური შეხვედრა, სადაც ხვდებოდნენ მასპინძლები. იქიდან გამომდინარე, რომ მათ ძალიან უნდოდათ ამ შეჯიბრში გამარჯვება და როგორც ბიჭებში, ასევე გოგოებში ერთიანობაში ორი ოქროს მოპოვება. ამ გამარჯვებაში ჩვენ ბიჭებმა ხელი შეუშალეს. წინ უცხრებდა ამ გამარჯვებას ისეთი შეხვედრის მოგება, რომელიც არც ისეთი რთული იყო, მაგრამ ფინალისკენ გზა ფრანგების გამარჯვებით გავიკვლიეთ. ფრანგებთან 3-2 მოვიგეთ. ბიჭებს გარდა სპორტსმენების ამ საჯების ძლევაც მოუწიათ, მაგრამ გუნდი იმ დონეზე იყო შემართული, რომ ვერაფერმა გააჩინა და ფინალში გავედით. ფინალში კი უკვე ტრადიციულად. მაგრამ ყველა ქართველი მოყვება ხე გრო რა ხდებოდა და როგორ. ტრადიციულად ისე რუსები გამოვიდნენ. ისინი საკმაოდ, რო ვთქვათ, იქიდან სუსტი ჯგუფი ყავდათ და უპრობლემოდ გამოვიდნენ, მაგრამ ბრძოლა მაინც დაძაბული წარიმართა. იქიდან გამომდინარე, პირველი შეხვედრა წავაგეთ. ქარდავან ყველაფერი გააკეთა, მაგრამ სამწუხაროდ დავმარცხით. მაგრამ მომდენო შეხვედრებში ტატალაშვილმა, ჭრიკიშვილმა, რიპარტელიანმა, ოქროაშვილმა ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ გუნდისთვის ღირსეული წარმატება მოეპოვებინა. კიდევ ერთხელ მიულოცავთ საქართველოს ამ წარმატებას. და ეხლა თვითონ ვარალავს დავთანხმდეს კითხოთ, ყველაზე რთული ბრძოლა კითხოთ, ყველაზე ამ ბანალური იქნება რა, ალბათ ზოგადად. თვითონ სიტუაცია როგორი იყო, როგორ მიხედით თუნდაც ფინალებამდე თქვენს თქვენ კატეგორიაში და განწყობა, რა ვიცი ზოგადად, როგორი განწყობით მიდიოდით, კი ვიცით, ეხლა ეს ყველაფერი ჩვენთვის ახალი არ არის. გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმები თქვენ, მიმესალმები ტელემაყურებელს, ირაკლი სწავლად ამჩნა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ეს სასიხარულოა, რომ ესე შუქდება ჩვენი წარმატება და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ პირადად თქვენ ახ მოწვევისთვის. რაც შეეხება იმ წარმატებას, რა წარმატებაც მონპელიეში ჰქონდა საფრანგეთში, ეს რა თქმა უნდა მისალოცია და უდიდესი წარმატება არის. დავამატებდი იმას, რომ რაც მანამდე მოხდა, სანამ გუნდურ შეჯიბრს ვიჭიდავებდით, ჩატარდა დაჯილდოება 2013 წლის საუკეთესო სპორტსმენი გამოვლინდა, საუკეთესო მწვრთნელი გამოვლინდა, საუკეთესო გუნდი გამოვლინდა. ნომინაციები გადანაწილდა, ესე წლის საუკეთესო, 2013 წლის საუკეთესო მწვრთნელი გახდა ირაკლი უზნაძე, რა თქმა უნდა, მისალოცია და მისასალმებელია. ისეთ დიდი ქვეყნები, როგორიც არის საფრანგეთი, რუსეთი, გერმანია, უდიდესი მწვრთნელები ყავთ, მაგრამ ქართველი გახდა ესეთ რო ვთქვათ, ყველაზე საუკეთესო გუნდიც, რა თქმა უნდა, საქართველოს ნაკრები დაასახელეს საუკეთესო გუნდა და საუკეთესო ახალგაზრდა სპორტსმენი გახდა ბონიაშვილი. ეს უდიდესი წარმატებაა საქართველოსთვის. რაც შეეხება პირადად ჩემ გამოსვლას, ვიტყოდი, რომ მოსამზადებელი ეტაპი სრული და ტვირთვით ვერ გავიარე. იქიდან გამომდინარე, რომ მქონდა ტრავმა მიღებული პარიზის გრანსლემზე და ცოტა მიწევდა ხოლმე გეგმიდან გადახვევა. აქ ტრავმაზე გვახსოვს ბევრი კითხვები ისმოდა, ამ ეთერშიც გავეცდეთ ხელ პასუხი არ ეყავით თქვენ და ბატონი ირაკლის, ესე რომ ვთქვათ, მეშვეობით გავდიოდი იმ გეგმებს, რასაც მაძლევდნენ მწვრთნელები, დამატებით ისეთ ვარჩევს ვასრულებდი, რაც ჩემთვის იყო აუცილებელი იმ მომენტში და ჩემ და საბედნიეროდ ხელი არ შემიშალა ამ ყველაფერმა და გავხდი ევროპის ჩემპიონი, რაც ძალიან სასიხარულო. ფინალში რუსი სპორტსმენი დაამარცხე კირილ ოპროსოვი და მეორედ გავხდი ევროპის ჩემპიონის, რა თქმა უნდა, სასიამოვნო ჩემი კარიერისთვისაც. მე-6 ევროპის ჩემპიონატი იყო ჩემი და 6-ვე ჯერ მედლით დაბრუნდი ევროპის ჩემპიონატები. რაც არის უნიკალური მიღწევა მართლაც. ის ასევე ის, რომ სამჯერ ზედიზედ ფინალში მოგება რუსეთ, ხო, ესეც, ნუ რა ვიცი, უნიკალური შემთხვევას აღწევთ კონკრეტ. და სამწუხაროა მის თემა, რაზეც მოგვიწევს მეორე მოგვიანებით საუბარი. ნათან შეაფასე შენი გამოსვლა, რა თქმა უნდა, ემოციებიც ალბათ რაც დაგეუფლა და ზოგადად სიტუაცია. ლიგში მესამე ტელემაყურებელს და მადლობა.
შეხება ჩემს გამოსვლას დადებითად შევაფასებდი იქიდან გამომდინარე რომ მოიგე მეც ჩემპიონი გავხდი და შემდეგ ორი დღის მერე გუნდოშიც ყველა შეხვედრა მოიგე და გუნდით ჩემპიონი გავხდით და უროცავ ამ წარმატებას მთელ საქართველოს მეესეთური და მთელი საქართველოს წარმატება. რაც შეეხება ჩემს გამოსვლას, დავიწყე პირველი დღით. პირველი შეხვედრა მე ძალიან გამიჭირდა. რადგანაც ვერ ვიყავი კარგად რაღაცა მომწამლა წინა დღისით და ვერ ვჭამეს, უბრალოდ შეერი ვჭიდაობდი. და იქიდან გამომდინარე როგორ ვიგებდი შეხვედრას, რაღაც მახსოვს უკვე. კაკაბრიშვილის დახმარება. ექიმი რო არ ყოფილიყო ალბათ არ იქნებოდა ეს შედეგი და ვერ შევძლებდი გამარჯვებას. მეორე შეხვედრაც ესე ვიყავი, მესამე შეხვედრაც ესე ვიყავი და ძალიან მიჭირდა და ალბათ უფრო ფსიქოლოგიური ის იყო მომენტი, რომ ძალა რო აღარ მქონდა და ენერგია რო აღარ მქონდა, ვფიქრობდი იმას, რომ იმ კონკრეტული სხვა ტკის შეხვედრის მოგებაზე კი არ ფიქრობდი. ვიძახდი რომ მე ჩემპიონი უნდა გავხდე, მთლიანი შეჯიბრი უნდა მოიგო და ამ სხვა ტკას არ დავთმობ. ეს პირველია და ბევრი მაქვს ჯერ საწვარებელი და იქ იყო მეორე შეხვედრას გავხსენებ, როდესაც რუსთან ვაზარი გაუშვიდება და არ ვიცი ამ ხელად ძალა და ენერგია მე არ მიგზნია იმ გდების შემდეგ, რომ წამოვდექით მეორე მისვლაზე ვაზარი დავახეთქი, მესამე მისვლაზე იპონი. სასწაული ჩაიდინა. იცი რა, ხო, მაგას მოგ ეს კარგია, რომ ესე დეტალურად ყובה ახლა, იმიტომ რომ მიჩვევა რომ კარგია, რომ იგებს და ჩვენ წან ტელევიზორთან ესე შეგედავთ, მაგრამ ნუ რაც რასაც ყובה ახლა ალბათ დასაფიქრებელია რა გზა არის აქამდე გასავლელი და რამ ხელავს ხერს მოითხო ზოგადად ესე დონეზე ჭიდაობა და სპორტსმენების მიერ სახეობაში ალბათ და რაც ყველაზე დასანანია ჩვენ ისეთ გუნდებს ხვდებით და ისეთ ქვეყნის მოჭიდავეებს სადაც რატეან მოგძალებულა თქვით რომ დარბაზი არა გაქონდა. მე გითხარი დარბაზი კი არა, ბაზა უნდა მოითხოვოთ მეთქი ალბათ. ბატონო ირაკლი, არ ვიცი ხა პარმი და არ გავაფუჭო ზოგადი ხა საზეიმო განწყობა, მაგრამ რეალობას უნდა თვალი გაუსწოროთ. არ არის ხო დღეს ადგილი, ну, ჯუდო სახლი რო ერქვას თქვა და ვიდიოდეთ და წმარად შედათ ემზადებოდეთ, იკრიბებოდეთ და ასე შემდეგ. ბატონო ლევან ყიფიანის სიტყვას მოვისმინეთ, რა მდგომარეობა რეალურად დღეს? დღეს ვაფშემ დიდი რეალობა. რამდენიმე წლის წინ მქონდა ჩვენ დარბაზი ვაკეში, საიდანაც ვიყავით გადაყვანილი დირმის დარბაზში, რასაც დაერქვა ძიუდოს აკადემია, მაგრამ ეს არ იყო გადმოცემული ძიუდოსთვის, ეს იყო დარჩა ისევ მერიის ბალანსზე. აქედან გამომდინარე, რომ 2015 წელს ეს დარბაზი შევიდა იმ დარბაზებს შორის, სადაც უნდა ჩატარდეს 2015 წლის შეჯიბრება, მოითხო ეს რემონტი და ამის გამო ჩვენ ვიყავით გამოშვებული იმ დარბაზიდან. შემოთავაზებული იყო მრავალი ალტერნატივა, მაგრამ საბოლოოდ მაინც ვაკის დარბაზზე შევჩერდით, სადაც ამჟამად სამბისტებისთვის არის, სამბისტები ვარჯიშობენ და ასე ერთობლივი რაღაცა შეჯერები და წვალებით საათების გაყოფით მიმდინარეობს ჩვენი იმზადება, რაც მოგეხსენებათ ხელის შემშლელია ბიჭებისთვისაც, მწვრთნელებისთვისაც. ამ პრობლემის შესახებ ჩაყვანებული იქნა სამინისტრო, ბატონი მინისტრი შეხვდა ევროპის ჩემპიონატზე დაბრუნების შემდეგ, მოგვილოცა ეს გამარჯვება, ჩაყენებული იქნა საქმის ხუში, რომ ამ მდგომარეობაშია დღეს ზიუდო. და იგი შეგვიდა რომ მოკლეს ვადებში ან სხვა დარბაზს გამოგვიყოფენ უფრო კომფორტულს და უფრო ისეთ კონკრეტულად არ არის ჯერ საუბარი სად რა ადგილზე კონკრეტულად ვიყავით რამდენიმე დარბაზის ანახავთ, მაგრამ არ არის ისეთი დარბაზი რომელიც ძიუდოსთვის მისაღები იქნება. ვიდრე რომ დავაზუსტოთ, არის გადამოცემაზე თქვენთვის ამ დარბაზის თუ თქვა ისევ ესე რა აი ახალზე რომელზეც არის საუბარი კონკრეტულად ძიუდოს ცენტრი ახლა დროებითავართ ჩესული ეს დარბაზი დღეს არის სამბოს დარბაზი, ჩვენ ავართ როგორ დროებითავართ შემდეგზე გეუბნებით, რასაც გვიგდებია ის თქვენი იქნება უკვე თუ შემდეგი როგორც მოგეხსენება ჩარშანი ყო შეპირება და ყველანაფერი იმისკენ მიდიოდა რომ დარბაზი უნდა აშენებულიყო ჩვენთვის ცალკე დარბაზი, მაგრამ რაღაც სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო ეს დარბაზი გადაიდო. დღეს რა ვითარებაშია ჩვენ ვერ ფლობთ ინფორმაციას.
კიდე აშენდება თუ არ აშენდება, მაგრამ აქ არის ერთი ვარიანტი, რომ ეს დიღმის დარბაზი, რომელიც იწოდება ძიუდოს აკადემია ჩოჩიშვილის სახელობის, რომ ეს თუ ახალი ვერ აშენდება, ეს დარბაზი რომ მაინც დარჩეს საბოლოოდ ძიუდოს საკუთრებაში. დავამატებს, სწორად აღნიშნა ბატონო ირაკლიმის ყველაფერი. არის ძალიან დიდი სურვილი, მოგეხსენებათ, ჩვენ ხშირად გვიწევს ერთობლივ შეკრებებზე გამგზავრება იგივე იაპონიაში, იგივე კორეაში, იგივე საფრანგეთში. ეს ხდება იმისთვის, რომ ჩვენ შესაბამისად პარტნიორები არ ყავს, ანუ იმდენად ბევრი დასატვირთად. ეს არის ძიუდოსთვის აუცილებელი პირობა და აქედან გამომდინარე გვიხდება ხოლმე ხშირად გამგზავრება სხვა ქვეყანაში და სურვილი ძალიან დიდია იმისა, რომ თვითონ ისინიც ჩამოვიდნენ ჩვენ ქვეყანაში. ყველა ძალიან ბევრი ქვეყნის სპორტსმენები გამოყენებს იგებს, რომ მაგალი დონეზე არის ძიუდო ჩვენთან და უნდათ რა თქმა უნდა ნახო რა ხდება. ჩვენთან ერთად გაიარონ ესე რო თქვა შეკრებები ერთობლივი ვარჯიშები, მაგრამ პასუხი არის ძალიან კურიოზული. დარბაზი არ გვაქვს. შესაბამისი სტანდარტების კი არა, დარბაზი საერთოდ არ გვაქვს, ანუ ესე რო თქვა და ეს არის ძალიან სამწუხარო და ძალიან ისეთი გასამახვილებელი ამ ყველაფერზე ყურადღება. მე ვფიქრობ, რომ მინიმუმ ერთ საوارდიშო კომპლექს მაინც იმსახურებს ძიუდოს ნაკრები, იმიტომ რომ არა მარტო ჩვენი წარმატების გამო, არამედ ძიუდოს ოდითგანვე ძალიან დიდი ტრადიცია აქვს და ყოველთვის ერთი წარმატებული სახეობა იყო. დარწმუნებული ვარ მე პირადად. ოლიმპიური ორსაც იმსახურებს. არც ერთი ოლიმპიური თამაშები არ ყოფილა, რომ ძიუდოისტები მედლით არ დაბრუნებული იყვნენ იქიდან. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელია და მომავალი თაობისთვისაც იგივე ახალგაზრდა თაობისთვის ეს დამოტივიტი სტიმული იქნება, მე ფიქრობ ძიუდოს თავის აკადემია რო კონდეს. მე იმ თაობის ვარ და იმას აკისვარ რომ ახსოვს თბილისის საერთაშორისო გრან-პრი, იასიკორო, იმასიტო და ასე შემდეგ და ანუ ტრადიციებზე რო ლაპარაკობთ ეხლა თუ ინვესტ ვქოთ რაღაც ეჭვება, რაზეც არის ლაპარაკი. თუმცა აქ არ არის ლაპარაკი დაფინანსების ნაკლებობაზე, ხო? ფინანსდება ყველა შეკრება, ყველაფერი. ანუ ლაპარაკია ხოლმე დარბაზზე და ცენტრზე, რომელიც უნდა აუცილებლად იყოს ალბათ. დღესდღეობით ანუ ასე თუ ისე ხდება კი არის რაღაც ნიუანსები რაც ვერ ხერხდება და ბოლომდე შეიძლება ვერ ფინანსდებოდეს ანუ ეს უკვე ფედერაციის განსახილველი საკითხია მაგრამ დარბაზი ეს არის აუცილებელი და ეს არის ყველაზე საჭირო რაც დღესდღეობით ძიუდოს ელემენტარულ რაღაცას ვლაპარაკობ კი ერთი ბაზა მინიმუმ სადაც ხო არა ხო ელემენტარულია ნებისმიერ სადაც შეიძლება შეხვიდე ვარდიშო იგივე ტრენაჟორები იქნება ბასეინი იქნება საუნა იქნება და სავარდიშო დარბაზი სადაც სპორტმენ ძიუდოისტი ვარჩევს იმ ტატამზე რასაც მე გითხარით კიდე თავენ ხა თქვენ დარბაზს ვინ დაგიკავებ და ყველგან შეგიშვებენ და თუნდაც რეაბილიტაციის ცენტრებში და ამ შემდეგ მაგრამ ეს ის არ არის ეს ისოდესო კეთილი ნებაა ხო ხოლმე მხოლოდ და მეტი არაფერი და აი მე იმედი მაქვს რომ ეს პრობლემა მოგვარდება მით უმეტეს რომ პირველ ნაწილში დავუბრობდით და 10 ესეთი ღონისძიებაა საქართველოსში უახლოესი 2 წლის განმავლობაში დაგეგმილი რომ ზოგადად ინფრასტრუქტურაზე არც ერთ სპორტ სახეობაში საუბარი არ უნდა იყოს პრობლემებზე. წესით ეგრე უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ არის. Ну, ალბათ, მე იმედი მაქვს, რომ აი კიდევ ერთხელ ჩვენი ეს საუბარი აბსოლუტურად გულახდილი და გახსნილი ყოველგვარი ვიკიბოკების გარეშე ეთერში, რა ვიცი, ვისაც ხელეწიფება, აუცილებლად უნდა ეს პრობლემა მოგვარდეს. ახლა ხვალ რა ხდება, რა შვებით, როგორ ემზადებით და რა ვიცი. მერე ნენა დაახლოებით ადრიან შესვენებას გადიან, სადაც აღიდგენენ იმძალებს, რაც დაგვარგეთ ამ ევროპის მზადების ეტაპზე. შემდეგ ჩავერთვებით კლავ სოფლიოს მზადების ციკლში. გუნდი იჭიდავებს 4 საერთაშორისო ტურნირს, გრან-პრის. მოგეხსენებათ, კუბის გრან-პრიდან იწყება ოლიმპიური სალიცენზიო ქულების შეგროვება. პირველი ნაკრები წავა კუბაში, შემდეგ გადავალთ უნგრეთს ვიჭიდავებთ. ხო, აგრეთვე გავილით ფიზმომზადებას ბაკურიანში, სადაც ძირითადი აქცენტი ფიზმომზადებაზე გვექნება, ხოლო 25 ივლისიდან 9 აგვისტომდე გუნდს აქვს დაგეგმილი იაპონიაში გამგზავრება, სადაც მივიღებთ ლეიბზე ვარჯიშებში ჩავერთვებით. და შემდეგ გავილით კიდევ ერთ ეტაპს საქართველოში და აგვისტოს ბოლოსთვის გამგზავრებით ჩელიაბინსკის მსოფლიო ჩემპიონატისთვის. უახლოესი ტურნირი ბაქოა, ხო? ტურნირი და შემადგენლობას დასახელებული გავთ და მიდიხართ სრული შემადგენლობით, ასე ვთქვათ, ყველა ზონაში. კი, სრული შემადგენლობით მიდივართ, მაგრამ ვინც ევროპის პირველობაზე სრულად დაიმტვირთა და მედალოსნები ამ ტურნირს ტოვებენ, იქ ძირითადად მიდის მეორე მესამე ნომრები. მაგრამ გვაქვს აგრეთვე რამდენიმე ზონაში გასარკვევი ზონები, რომლებიც არიან
მსოფლიო ჩემპიონატისათვის გუნდში მოხვედრის კანდიდატები. აქედან გამომდინარე, გუნდი ამჟამად ესეა გადანაწილებული. Და ბოლოს მინდა თქვა, რომ გარკვეული პრემიებიც იყო ამოწერილი. ჩვენ მეტი გვინდა, რა თქმა უნდა, რომ იყოს თქვენი დონის სპორტსმენებისთვის, სტილებისთვის, მაგრამ მაგის დროს მოვა ალბათ, თუმცა ეს ყურადღებაც მაინც მისასალმებია. მთავარი პრობლემა მაინც რაც არის, უნდა გადაიჭრას ის, რაზეც ჩვენ ახლა სულ ცოტა ხნის წინ საუბრობთ. ხო, აძიმო სახლი, რაღაც ესე დავალ. შედარებით ყურადღების საკითხი გადაწრილია, ტელევიზიებით, მას მედია უკვე ფაქტიურად მთლიანად მობილიზებული არიან და მთლიანად არიან ჩართული, რაც კიდევ ერთხელ მისასალმებელია და იმედია, რომ ეს პრობლემაც გადაიჭრება თქვენის მეშვეობით. ოდეს შეეთავდეს, სადაც გვექნება საშვება ყველგან. თქვათ ეს ყველამ და ასე ყველამ თქვა ასეს და ასე შემდეგ. Ну, მე არა, მე მგონია, რომ ეს დროის ამბავია, იმიტომ რომ მეტი რა უნდა გავაკეთოთ, მე ეს იყო ხოლმე ბევრი რა ეს პრობლემები. იგივე როცა მორაგვეები სოფლიო თასზე გადიოდნენ, ტყეში ვარჯიშობდნენ, თქვათ. და გადიოდნენ სოფლიო თასზე. პირობები არა გვაქვს, ევროპის ჩემპიონები ხვდებით, ყველაფერს ვიგებთ და გვინდა რომ მეტი გავა. თუ მეტი გვინდა გავაკეთოთ, ცოტა მეტი ჩვენც უნდა საზოგადოებას უნდა გააკეთოს ალბათ და ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის, ძალიან საინტერესო გულახდილი საუბრისთვის და მომავალ წარმატებებს ველოდებით თქვენგან. სპორტაიმიკი დღეს ამით დასრულებულია, მომავალ შაბათს ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.